გაინტერესებს რატომ არ იცი რა გინდა და რატომ ვერ იპოვე საკუთარი თავი. Ახლავე გაჩვენებ. დედა, არ მინდა ბებიასთან წასვლა. არა აქვს მნიშვნელობა შენ რა გინდა, მოგინდება. არ მინდა ლექსის მოყოლა, მცხვენია. სასწრაფოდ ყველა გელოდება. არ მინდა მუსიკაზე სიარული. გულს რატომ მიკლავ? ბაბუა შენი ბრწყინვალე მუსიკოსი იყო. შენ ვის გავხარ ესეთი? რატომ გეშინია სისულელეების? შეწყვეტე ტირილი. ნუ იცინი ესე გიჟივით. ნუ არ ცხვენ მამას. ვინც ბევრს იცინებს, ბევრს იტირებს. სანამ ჩემს სახლში ცხოვრობ, ჩემი წესებით უნდა იცხოვრო. შენ აქ არაფერი გეკუთვნის. როცა ასეთ ატმოსფეროში იზრდები, სურვილები სახიფათო ხდება, გრძნობების საშიში, სწავლობ საკუთარი თავის ჩახშობა, საკუთარი ემოციების, რომ იყო კარგი, მოსახერხებელი, საყვარელი. შემდეგ ის დასრულ ასაკში, ვერ გაგიგია რა გინდა, ვერ ამჩნევ, როცა შენ საზღვრებს არ ღვევენ, ეთანხმები, როცა შინაგანად თანახმა არ ხარ, არენდობი საკუთარ თავს, ბრაზობ, მაგრამ დუმხარ, ან პირიქით ფეთქდები. ტოქსიკურ ურთიერთობებში აღმოჩნდები, მუდმივად დანაშაულის ან წყენის გზნობა გაქვს, გიჭირს სიხარულის განცდა, გეშინია, კარგავ კონტაქტს ხელთან, ავადდები. ჩახშობილი საჭიროებები, ემოციები, სურვილები, ეს არ არის ბავშვობის წვრილმანები. ეს ის საძირკველია, რომელზეც მთელი ცხოვრება შენდება. საკუთარ თავთან კონტაქტის გარეშე შეუძლებელია აშენოთ ჯანსაღი ურთიერთობები, მყარი თვითშეფასება და შინაგანი საყრდენიც. თუ რომელიმე გეცნობა, დაწერე კომენტარებში. გახსოვდეს, ყველაფერი ეს შეიძლება გამოსწორდეს, შეიცვალოს ნაბიჯ-ნაბიჯ. თუ მეტი გაინტერესებს, გამოიწერე ჩემი YouTube არხი. ბმულს იხილავ პროფილის აღწერაში. ნახვამდის.